ცამეტი ივნისის სტიქიის შედეგად დაზარალებული შვიდი ოჯახი სახელმწიფოსგან დახმარებას ელის. გაუსაზრის პირობებში მცხოვრები ადამიანების მდგომარეობას, როგორც ვაკის მაჟორიტარობის კანდიდატები, ასევე ადგილობრივი გამგეობის წევრები კარგად იცნობენ. თუმცა მათი ბედი ჯერ კიდევ გაურკვეველია. დეტალებს მარია მურჩუხიშვილი მოგითხრობთ. 49 წლის ირმა ბუთხუზი 13 ივნისის სტიქიის შედეგად დაზარალებულია. მარტოხელაძე და ამჟამად წყნეთის ხეობაში 84 კვადრატული მეტრის ფართობის სახლში ორ შვილთან ერთად ცხოვრობს. ქალბატონი საცხოვრებელ ოთახს გვათვალიერებინებს და გაუსაძლის პირობებზე საუბრობს. აი ეს არის ჩემი ეს რა ოთახი, ჩვენი ოთახი და ჩემი და ჩემი შვილები სადაც ცხოვრობთ ახლა. გადმოვედით იქიდან, იმიტომ რომ იქ აღარ შეიძლება სიცხეში გაუსაძლეს და არც ვარ აქ ძინავს ჩემს, აქ ძინავს მე და ჩემს შვილს, პატარა გოგოს. აი ჭერს უყურე, საჩანს ჭერიდან. ხედავ? ეს ჩამოიწია წუნებისგან და იმისგან. და მეორეა სტიქით არ ახარ შენ დაზარალებულიო, ეს სტიქია მაგ გაფუჭავ. სტიქიის შედეგად ირმა ბუთხუს მეორე კატეგორიის დაზარალებული სტატუსი მიენიჭა. ქალბატონისთვის გაუგებარია, რა კრიტერიუმებით მიიჩნია სახელმწიფო მისი ოჯახი მეორე კატეგორიის დაზარალებულად. ლევან სამხარაულის სახელობის სასამართლო ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს დასკვნის საფუძველზე დაზარალებული ოჯახის საცხოვრებელი სახლის ღირებულება 27000-მდე ლარით განისაზღვრა, რასაც ოჯახი არასაკმარისად მიიჩნევს. ბუთხუზები პირველ კატეგორიაში გადაყვანასა და კუთვნილი საკუთრებიდან გაყვანას მოითხოვენ. 27000 ლარში, 26000 რაღაც ლარში არის ლარათ არის შეფასებული. ჩემი სახელი 13000 ლარათ უნდა შევადგინო, შევადგენო კიდე მეხუთე უნდა ვიპოვო ვიღაც. უნდა 13 და 15000 ლარი მომცეთ. და იმაში მე რაღაცა გავაკეთო. წყალი აღარ წამიღებს რომ ვა. თუ რემონტი დაენანება წყალს. ნოზაძეების და იობიძეების ოჯახები წყნეთის პირველ ნომერში სტიქიის ზონაში ცხოვრობენ. ოჯახების საცხოვრებელი ფართები პრივატიზებულია. ორ მეზობელ საზიარო მიწის გორაკი ყოფს, რომელსაც ყოველი წვიმის დროს საძირკველი ეცლება. შესაძლოა მალე წყნეთის ქუჩის პირველ ნომერში მცხოვრები ოჯახები უსახლკაროდ დარჩეს. ინტარული გაკეთდეს, რომ არც ერთი მეზობელი დაზარალდეს და არც მეორე. არა. დაცული ვიყოთ, ზევიდანაც დაცული ვიყოთ და მეც დაცული ვიყოთ, ედა, ბავშვები. ოჯახები იმ საშიშროებაზე საუბრობენ, რაც შეიძლება კედლის ნგრევას მოჰყვეს და დახმარებისთვის ვაკის გამგეობას მიმართავენ. ყოველი წვიმის დროს მიდის ეს მიწა, ინგრევა, კედელი, შეიძლება ხეებიც რო წავიდეს, სახლიც წაიღოს და მე და უფრო მეტი დაზარალებულები ვიქნებით და შევკვირდა გამგებელიც და სულ დაგეხმარებით გაკეთებაში, მაგრამ ჩვენამდე არავინ არ მოდის და არაფერს არ გვეხმარებიან. ამკლდეს, მოეხერხოს, მოხერხების და მიხედით ყველაფერი. ყველაფერი რომ მეზობელთან არანაირი კონტაქტი არ მქონდეს და იმასაც არ ეშინოდეს და მეც არ მეშინოდეს. მყავს ორი მცირეწლოვანი ბავშვი. მეშინე ეზოში ხო, ეზო იმიტომ აქვს რომ ბავშვმა ითამაშოს, ხო? ეს პრობლემა რომ არ მქონდეს მე, ხო? ვიყო თავისუფლად ჩემს ეზოსა, ჩემს ოჯახში. მოსახლეობისგან განსხვავებული პოზიცია აქვთ ვაკის გამგეობაში. გამგებლის მოადგილეს მიაჩნია, რომ ექსპერტი, რომელმაც ზარალი არაკომპეტენტურად დაიანგარიშა, თავად ოჯახმა მოიწვია. თემურ ჯოჯუას თქმით, წყნეთის ქუჩაზე მცხოვრები რამდენიმე ოჯახი მეორე კატეგორიის დაზარალებულია, თუმცა მათ მოთხოვნებს მაინც გაეცნობიან. ამ შემთხვევაში სამხარაულის ექსპერტიზის ბიურომ დაადგინა, რომ სახლის ღირებულება შეადგენს 26800 ლარს. ქალბატონი ერმას აქვს სამწუხაროდ ალბათ არაკომპეტენტურად შეცდომით წარმოდგენილი ხარშთაღრიცხვა, რომელიც შეადგენს 109000 ლარს. არ შეიძლება ალბათ ლოგიკურად თქვენს დამეთანხმებით, რომ 26000 ლარად ღირებული სახლის რემონტი დაჯდეს 109000. სტიქიის დროს დაზარალებული ირმა ბუთხუზი ვაკის გამგებელს ხვალ შეხვდება და საკუთარ პრობლემებს გააცნობს. წყნეთის პირველ ნომერში მცხოვრები 6 ოჯახი კვლავ ხელისუფლებისგან დახმარების მოლოდინშია.